ღემშვიდობის მოგესალმებით. პირველ რიგში ბრავო. ბრავო ლიზა ჩხაიძეს, რომელიც ახლა სტუდიაში ყავს და გილოცავ. პირველად გაჟღერდა რადიო სიხშირეზე, თან ფორტუნას ეთერში, ტალღაზე 106.9 შენი საავტორო ნამუშევარი, რომელსაც ქვია Go around. და ის შეიქმნა მაშინ, როდესაც შენ იყავ ჩვენს. სანამ ჩვენ გადაცემას დავიწყებთ და უფრო დეტალურად წარვადგენ ლიზას ფენს წინაშე, აუცილებლად გეტყვით, რომ დღეს არის უმნიშვნელოვანესი დღესასწაული, ნათლისღება, ახალი აღთქმის ერთ-ერთი უმთავრესი საიდუმლო და ქრისტიანული დღესასწაული, რომელსაც აღნიშნავს მართლმადიდებელი ეკლესია. ამ დღეს სახარების თანახმად იოანე ნათლისმცემელმა მდინარე იორდანეში მონათლა იესო ქრისტე, ნათლისღების დღესასწაულზე წყლის კურთხევის მსახურება სრულდება და ნაკურთხი წყალი მთელი წლის განმავლობაში ინახება. ნათლისღება ის ძირითადი აქტია, რომლითაც ადამიანი ქრისტიანად ითვლება და მევსარგებლობ შემთხვევით შენს ნათლულს და შენს ნათლულებს და პირველ რიგში ჩემ უსაყვარლეს ნათლულებს ხანდახან ვასრულებ ხოლმე იმას, რაც ნათლის მოვალეობა, თუმცა ხშირ შემთხვევაში ვერ ვახერხებ ძალიან ესე ხშირად მათ ნახვას და ამიტომ დღევანდელ დღეს განსაკუთრებით ვულოცავ ჩემ ნათლიასაც. აი ასე დავიწყეთ ნათლისღება განსაკუთრებით. ხო შენ მოასწარი დღეს დილიდან მილოცვა? ყოჩახ. აი ასეთი იყო დაბადებიდან, თუ შეიძლება ასე ითქვას, და ლიზა ჩხაიძე, რომელიც ახლა მოგვიყვება თავისი შემოქმედების შესახებ. თუმცა მანამდე მე მინდა მოკლედ ძალიან საინტერესო ინფორმაცია გაგაცნოთ მის შესახებ. ძალიან პატარა იყო, როდესაც 5 წლისამ დაიწყო მუსიკის შესწავლა. მისი პედაგოგი განსაკუთრებული ნატალია ნაცვიშვილი, ხო ასეა? ხო, სწორად მოგს ინფორმაცია. შემდეგ უკვე ძალიან ბევრი რამ გააკეთა დარწმუნებული ვარ მან შენთვის. ევგენი მიქელაძის სახელობის ცენტრალურ სამუსიკო სასწავლებელში სწავლობდი 15 წლის როცა გახდი. სად მიგიღეს? ნიუ-იორკში. გახსოვს შენი ისტორია? პირდაპირ ნიუ-იორკში თბილისიდან, ხო? კარგი. ძალიან, მოდი ლონგ-აილენდ კონსერვატორიაში მიმეღეს 15 წლის ასაკში. იქ ტამარა პადუმნაესთან, ისიც არის ჩვეულებრივი პედაგოგი. მოკლედ ბადლობების დღე გვხდება დღეს და გარდა ამისა, მოდი აღვნიშნოთ. არა უნდა გამომჩეს. ხო, თან ისეთი ასაკი ქონდა შენ, როდესაც მარტო გადახვედი საცხოვრებლად. და უფრო კონკრეტულად მინდა რომ ვისაუბროთ ბერკლისთან დაკავშირებით და კარნეგი ჰოლშიც შენი გამოსვლა იყო ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ეს მუსიკალურ ისტორიაში. მოდი აბა მომიყევი ჯერ კარნეგი ჰოლი დავიწყოთ და მერე ბერკლისზე გადავინაცვლოთ. ესე იგი კონკურსზე გამარჯვე და ხვდაწილად შემესრულებინა ჯერ რას უკრავდი კარნეგი ჰოლში და ჩემთვის ძალიან დიდი პატივი იყო. პატარა ვიყავი ძალიან, თავიდან ვერ აღვიქვი ჯერ ეს რა იყო, მაგრამ რაც დრო გადის მით უფრო ვაფასებ რა გავაკეთე. ან დიდი სამონებს კიდე დაუკრავდი. ეხა ვისი იდეა იყო ბერკლი? ბერკლი ჩემი იდეა იყო სხვათა შორის. ამ ლონგ-აილენდში 2 წლის შემდეგ მივხვდი, რომ რაღაც ადგილინო შემეცვალა და დავსერჩე, მოვიძიე სკოლები და ნუ ბერკლი ანუ ნომერ პირველია ჩემი აზრით თან ამერიკაში და შევავსე, არც უთხარი ჩემ მშობლებს და მე რომ მომიწვიეს რაღაც ვიდეოები ჩაგავაგზავნე რა მთელი ამბავი და მე მომიწვიეს და გასაუბრო მქონდა და მოსმენა და იქ ჩავედ ბებიაჩემთან ერთად და შემდეგ მიმიღეს და წავედი მარტო უკვე ბოსტონში. თავიდან ბებიასთან ერთად, თუმცა შემდეგ უკვე მარტო გიწევდა იქ. მე მარტო ვიყავი. ხო, და ირო რთულია, როდესაც. ძალიან რთულია, მაგრამ შეგიძლია რომ ყველაფერი ერთმანეთთან შეუთავსო და რაც მთავარია, წერო შენი საავტორო მუსიკა, რაც არის ურთულესი. მოდი მითხარი პირველი ნამუშევარი როდის შეიქმნა და პირველი ნამუშევარი კლასიკური თუ სიმღერები? აჰა, ხედავ სად მივედით ჩვენ. სიმღერებიც და კლასიკური. კლასიკური რა, სამი არა, სამი არა, ვიტყვი. 4-5 წლის ასაკში შევქმნი რაღაც, დეჩმა დააფიქსირა მე და ჩამიწერა. და საავტორო სიმღერა 11 წლის ასაკში, როგორც მახსოვს, პირველი სიმღერა შევქმნი. სანამ კინომუსიკაზე ვისაუბრებთ, მე გამახსენდა ღამის სერენადები წლევანდელი. მე მგონი ერთადერთი ფესტივალი იყო, რომთანაც ესეთი განსაკუთრებული შეხება მქონდა, რომ მომესმინა კონკრეტულად შენი აი ეს შექმნილი აურა, თუ შეიძლება ის თქვას, და საოცარი შესრულება ვახტანგ მაჭავარიანის ნაწარმოების. მე მინდა მოგილოცო. შეიძლება ეთერშიც მომეცა იმის საშუალება, რომ ამაზე მესაუბრა და უმნიშვნელოვანესია, როდესაც ამ ასაკში აი ესეთი გავტონილიანა ისაკაძის
მიერ დაფუძნებული ფესტივალის, რომელსაც ხელმძღვანელობს მის სამხატვრო ხელმძღვანელი გახლავთ გიორგი ისაკაძე, მართლაც უმნიშვნელოვანესია, როდესაც ამ ფესტივალში იღებ მონაწილეობას არაჩვეულებრივად და შემდეგ უკვე ძალიან ბევრი ადამიანი საუბრობს, რომ აი ესეთი ნიჭი და შემდეგ იგებენ, რომ შენ საავტორო სიმღერებსაც ქმნი და ასე და ასე შემდეგ. მოკლედ, მიხარია ეს ყველაფერი, ძალიან მნიშვნელოვანია. მოდი კინომუსიკაზე ჯერ ღამის სერენადებით დავიწყოთ და შემდეგ უკვე კინომუსიკაზე გადავინაცვლოთ, იმიტომ რომ მართლაც ძალიან დიდი პატივი იყო ჩემთვის მაგ ფესტივალში მონაწილეობის მიღება, მით უმეტეს რომ შეასრულე მაესტრო ვახტანგ მაჭავარიანის კონცერტი და ნაწარმოებები და ძალიან დიდი გამოცდილება იყო და ნუ მონატრებული ამ პანდემიის დროს ორკესტრთან ერთად შევასრულე და ეხლას დიდი სიამოვნებით შევასრულებდი. მაგრამ ესე აუცილებლად დასრულდება ეს პანდემიაც და არაერთი საინტერესო ფესტივალი. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს ამ ყველაფრის კინომუსიკა. ჩვენ ბევრი ვისაუბრეთ უკვე კინოსთან დაკავშირებით და რატომ გადაწყვიტა რომ სწორედ აი ამ სფეროში იყო და აი კონკრეტულად ამ განხრით? დიახ, არ ვიცი, აი ბავშვობიდან ძალიან მაინტერესებდა ფილმებს რო ვუყურებდი, ხმას ურთავდი ხოლმე და ჩემით რაღაც იმპროვიზაციას ვადებდი ხოლმე და ბავშვობიდან არ ვიცი ეს გამიტაცა ძალიან. ან ფილმი მამახსოვრდებოდა ბავშვობაში მუსიკით, ძირითადად აი საუნდტრეკებზე და არ ვიცი, ეხა უფრო და უფრო მაინტერესებს და მინდა რომ ბოლომდე შევყვა. აი რომელ რეჟისორთან ითანამშრომლებდი? არ ვიცი, ბევრთან. ლარს ვონ ტრიერთან. ძალიან კარგი. ჯერჯერობით შემოთავაზება არ ქონია? არა, ჯერჯერობით არაფერი არ გამიკეთებია მაგ განხრით, მაგრამ დავიწყებ. სანამ აქვე პანდემიის პერიოდში, სანამ გავაგრძელებ სექტემბრიდან სანამ დავბრუნდები ბოსტონში, სანამ აქვე გამოვიყენებ მაქსიმალურად დროს, რომ ჩემი შევისწავლო რაღაცები და ჩემი ექსპერიმენტები ვაკეთო და რაღაც. არაერთხელ გითხავს, რომ აი ლოს-ანჯელესისთვის ვემზადებიო. იყო ამაზე საუბარი. პირდაპირ ჰოლივუდში სწავლას დავამთავრე ბოსტონში, რა თქმა უნდა, ჩემი გეგმა არის, რომ გადავიდე ლოს-ანჯელესში. და შემდეგ უკვე გააგრძელო შენი კარიერა სწორედ. მაგრამ ზუსტად ვიცი რომ საქართველოს ძალიან დიდი ადგილი უჭირავს შენ ცხოვრებაში. რა თქმა უნდა, დიახ. უჭირავს. რამის ხო არაპირებ ჩვენთანაც? არ ვიცი. ყველა ყველაფერს აქვს რაღაცებს აქაც რა თქმა უნდა. კარგი, რამდენი დრო გჭირდება იმისთვის რომ ჯერ მეცადინეობისთვის მითხარი, იმიტომ რომ ძალიან რთულია მე როგორც ვიცი, როდესაც კლასიკურ მუსიკას ეჭიდები და ამასთან ერთად ქმნის ავტოროს და პლუს კინომუსიკაში აპირებს ლიზა ახლა გაგრძელებას და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ სოფლიო დონის რეჟისორებთან ითანამშრომლებს. არა მხოლოდ უცხოელებთან, არამედ ქართულ რეჟისორებთან ერთადაც. რა თქმა უნდა. და უკვე შეგიძლიათ შეთავაზება გაუკეთოთ, ძალიან მიჩნევია. ძალიან დიდი მადლობა. ესე იგი, რა მკითხეთ? ლიზა, მე მაინტერესებს უახლოეს მომავალში თქვა რა გეგმები გაქვს. უახლოეს მომავალში ვერ ვიტრაგმები მაქვს, იმიტომ რომ პანდემია მართლა ყველაფერი გამიჩერა სექტემბრამდე, მაგრამ სანამ აქ ვარ, სხვადასხვა პროექტებში მივიღებავთ მონაწილეობას. რას გულისხმობ, რომელ პროექტებს გულისხმობ? არ ვიცი, აი სხვადასხვა მუსიკალურ ამბებში. როგორც მონაწილე თუ როგორც? უფრო შიგნით მონაწილე არა. აჰა, როგორც პედაგოგი მიხარია, ძალიან საინტერესოა. მეცადინეობაზე ვიკითხე რა. მეცადინეობაზე გეტყვით, აი მთელი დღე რო გაატარო ინსტრუმენტთან, შეიძლება არ გეყოს, ანუ სულ გააჩნია ყოველთვის რა თან სხვადასხვა სფეროს, აი რო წერ თან რო მეცადინეობ ყველაფერს იმდენი დრო უნდა. ესე რომ დაჭდა შეიძლება არ გეყოს ერთი დღე, ანუ დღეში რაღაც 10 საათი, მაგრამ შეიძლება აი გააჩნია რა. გაჩნია როგორ შემართებით ხარ, როგორ გჭირდება. კარგი, როგორ იქნება შენი საავტორო მუსიკა ეს მითხარ მაშინ? აი ეს განსაკუთრებული გზები არ მაქვს, უბრალოდ ინსტრუმენტთან რა უძივარ ხოლმე, რაღაც აკორდს ვიღებ და მე რაღაც თავისით მივყავარ ხოლმე. ძალიან მუსიკალური ოჯახი ყავს. ესე მგონია რომ ყველა უნდა მღეროდეს, ყველა უნდა უკრავდეს. ჩემი პიანისტი იყო. ხო. мама ჩემი წერს ნოტები არის ის, მაგრამ რაღაცები აქვს შექმნილი ორკესტრაც შეუ მაესტრო ახტან ვაჭავარიანს აქვს შესრულებული ორკესტრი მის ნაწარმოებები.
არამხოლოდ საქართველოში, არამედ საქართველოს საზღვრებს გარეთაც შესრულებულა ჯიმი ჩხაიძის ნაწარმოებები, ამიტომ ჩვენ ვისარგებლებთ შემთხვევით და ძალიან მუსიკალურ ოჯახს. განსაკუთრებით მარიკას მოვიკითხავ, იმიტომ რომ მარიკა მწერლობაში ძალიან აქტიურად მოღვაწეობს, გარდა იმისა, რომ მუსიკალური განათლებაც აქვს, როგორც აღნიშნეთ, თუმცა ფეხბურთელებიც ყავს ოჯახში და სხვადასხვა განხრით ხო? სხვადასხვა განხრით ყველა, მაგრამ მუსიკა მაინც გვარტიანებს. ხო, ანუ პირდაპირ შენი არჩევანი იყო და ვინ გიბიცკა რომ სწორედ აი ამ ხო და მამაჩემო ანუ ორივეს დამსახურება ძალიან კარგი ლიზა მე მინდა იყო ძალიან ბედნიერი წარმატებული და დიდი სიამოვნებით უყურებ ფილმებს რომელშიც იქნება შენი მუსიკა და დიდი სიამოვნებით მოვისმენ შენს კონცერტებს მინდა რომ ყველაზე მნიშვნელოვანი და საინტერესო და სიახლეებით ახსავსე მომავალი გისურვო და ძალიან დიდი მადლობა რომ გსტუმრობდი მე ვიცი არ იყო შენ სტუმრად მისვლა არც ტელევიზიებში არც რადიოებში და არც ისე მე მგონი დებიუტია შენი რადიოში პირველად. ხო, ამიტომ გილოცავ და გისურვებ ყველაფერს საუკეთესოს. ძალიან დიდი მადლობა რომ ვიყავით ჩვენთან ერთად. მადლობა რომ მომიწვიეთ. ველოდები უკვე ახალ საავტორო ნამუშევრებს იმისათვის რომ ჩვენი ეთერით გავაჟღეროთ და კიდევ უფრო მეტი მსმენელი ხავდეს. ძალიან დიდი მადლობა. ეს იყო ლიზა ჩხაიძე, მუსიკოსი, იმიტომ რომ მომღერალს თავისთავად არ ეძახის და ალბათ უახლოეს მომ, თუმცა მღერის ძალიან კარგად. აქვე მინდა აღნიშნო და აი პედაგოგიურ გამოცდილებასაც მიიღებს როგორც მე ვიცი უახლოეს მომავალში და შემდეგ პროექტებთან დაკავშირებითაც დაგიბრუნდებით.